მე მინდა გავაკეთო განცხადება დღევანდელ ფაქტთან დაკავშირებით. მე ვარ შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე. ვარ არმიის სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის მეთაური. ვარ ეროვნული ფრონტის საინიციატივო ჯგუფის წევრი. და ვინაიდან მაქ პასუხისმგებლობა თმენის ვალდებულება, რომელიც არ გააჩნია დღეს უამრავ სახელმწიფო მოღვაწეს და მოხელეს, მქონდა იმის ვალდებულება, შემენარჩუნებია წესრიგი და სიმშვიდე დღევანდელ თავდასხმასთან დაკავშირებით. ამიტომ ვიმოქმედე წესის და კანონის შესაბამისად, რომელიც უზენაესია ჩემთვის, რომელსაც მე მივეცი ფიცი დამეცვა ის. რაც დღეს მოხდა, ეს არის ტიპიური თავხედობა. ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება გაუსორდნენ სამოქალაქო აქტივისტს, რომელიც ლაპარაკობს სიმართლეს და რომელიც ამ ხელს უწყებაში ჩაბუდებულ კორუფციას, მგრევას, რასაც მიყავს სახელმწიფო გარდაცვალებამდე. ეს არის ერთობლივი ღონისძიება, ეს იყო ტიპიური თავდასხმა. ჯგუფური თავდასხმა, ჯგუფური თავდასხმის წესი, ოპერატიული მიდევნების, თვალთვალის და სრული ოპერატიული სახის ღონისძიება, რომელშიდაც ჩართული იყო მანდილოსანი და დღეს სახელმწიფო უშიშროების სამსახურს არ უნდა ამის გამოძიება, ეს იყო გავლენის აგენტებით გაკეთებული ღონისძიება. უახლოეს დღეებში ჩვენ გვქონდა დაგეგმილი საპროტესტო აქცია იზორიას მეუღლეს, სადაც მუშაობს ნავთობ კომპანიის წინ. დღეს უწყებას აქვს მცდელობა, რომ ეს თემა დაიყვანოს ქუჩის დონეზე, სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხი და გაატაროს როგორც ხულიგნური გარჩევა. როგორც თავის დროზე სააკაშვილმა გელაშვილს მოუწყო ესეთი ინსპირაცია, დღეს იზორიას აქვს ამის სურვი. მე ვაცხადებ ამას ოფიციალურად, რომ დღევანდელი მოქმედება შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის იყო დანაშაულებრივი, იყო პროვოკაციული და კონკრეტულად მე თქვენ ამას გამოგიტანთ და განახებ. ჩემი ადგილმდებარეობის შესახებ ერთ-ერთი ტელევიზიის ოპერატორის მიერ გადაესცემოდა სრული ინფორმაცია პირებს, რომელმაც დაგეგმეს და შეასრულეს ეს პროცესი. ეს იყო ჯგუფური წესით გაკეთებული თავდასხმა. ზუსტად ამ წუთში მე ჩემი ხელის მოწერით, ჩემი ნების საფუძველზე გამოწერილი ვარ სავანტყოფოდან. მე იქ შემთავაზეს 48 საათი უნდა გავჩერებულიყავი უწყებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზს ამას არ უსვებ. მე არა ვარ მამაკაცი, რომელსაც ესეთი ნაკაწრების და თუნდაც ფიზიკური შეურაცხყოფების ეშინია. მე შინია სახელმწიფოს მხრიდან ესეთი დამოკიდებულების, რომელიც იწვევს ფსიქოლოგიურ ტერორს და რომელიც არის ანტიკონსტიტუციური საქციელი, რომელიც ჩართულია ირაკლის სესიაშვილი, სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მაღალჩინოსნები, ბატონი ხოჯევანიშვილი, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი ტაბატაძე, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი გენერალური შტაბის უფროსი ვლადიმერ ჩაჩიბაია, რომელმაც არაერთხელ დამემუქრა სიცოცხლის ხელყოფით და მათ შორის საქმე იყო აღძრული და ბერჯერ დააფარეს ხელი და ვინც ხელი დააფარა დღეს ბატონი სენკუზონ ძაგნიძის ხელმძღვანელობით შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო ბიუროში მუშაობს. ეს არის გულისამრევი. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, თუ 24 საათის განმავლობაში ამ საკითხს არ მიეცემა სათანადო შეფასება, მე მოვითხოვ პოლიტიკურ თავშესაფარს. მე არ მეშინია, ვიყო აქ და ვიბრძოლო, მაგრამ ირაკლის ესიაშვილს მიმართავ, რომ თურმე ყველაფერი მეპატიება გარდა პოლიტიკური განცხადებისა, დღეს მე ვაკეთებ აქედან პოლიტიკურ განცხადებას. აი ამ ცარიელი გმირთა მემორიალიდან, ფიზიკურად ცარიელი, რომელსაც თქვენ არ დაუყენეთ, დაცვა ამ გმირთა სულებს, დაცვა არ ჭირდება, აქედან ვაკეთებ ამას. და ვფიცავ ამათ წინაშე ვფიცავ, რომ მე პირადად არავის ცოლი არ მაინტერესებს, მე არავის ცოლის სახელი არ ვიცი. ადამიანებმა, გავლენის აგენტებმა, რომლებმაც მიზნად დაისახენ ეს ეროვნული საქმე, დღეს არ დაგავიწყდეთ, რომ 9 რიცხვია, 9 აპრილია დღეს, ეს არ არის შემთხვევითი აქტი, ეს ეროვნული ძალების მიმართ გარტყმული ხელია.
მე სპეციალურად შევიკავე თავი, რომ ვიღაცა ლაწირაკს ხელი არ დაუბრუნო. სპეციალურად არ ავხევი ამ პროვოკაციას და ვიმოქმედი ასე. დღეს ველოდები მე სახელმწიფოს მხრიდან, ველოდები რეაქცია. სად არის სახელმწიფო? Sad scorob, ce romel sa chemci pașim scorob, ce sadari sa chemci po. Pira da tu ambo, mea, vera nairi pisicurit kevili, vera nairi dazia neba, vera nairi. Mea sa urat scopas, vera mama kereps, garda imisa ro sa chemci po ari mozala de tres gadak se uli. Da sa chemci po ușiș rulebi, sam sa hurepsi, i kegmeba, da srul deba, eseti sa his provoca, provocație. Pita bi ruambo, mea visni absolutura tvoia mandat, jurnalistul mandat, samokala comandat, zgebi. Lustrirebuli ჩემი საზოგადოების წინაშე მე ამ ბიჭების სული წინაშე ვიტყვი თუ შეცდომა არის მე შემიძლია ბოტიში მოვიხადო მე მომაკვდინებელ შეცდომებზე არ ვლაპარაკობ მაგრამ როდესაც ადამიანები მიზან მიმართულად ცდილობენ შენს ოპერატიულ პროოცირებას ეს არის განზრახ საქმეში სისხლის სამართლის საქმეში შენი ჩათრევა და ამაში მთელი სახელმწიფო მონაწილეობს ხო მე ამას არავის არ ვაპატიებ რომელ ფიზიკურ ტკივილზეა ლაპარაკი როცა აქ დგახარ როცა შენ შენი სახელმწიფოს იდეისთვის იბრძვი. მე მეტი სხვა არაფერი არ მაინტერესებს. Და კიდევ, გახარიას მოუწოდებ აქედან, რომ თითქოს მე განცხადება ესეთი გავაკეთო და ისეთი გავაკეთო. არანაირი განცხადება, მოთანა მონაწილე ხარ ამ საქმეში. ჩვეულებრივი თანა მონაწილე ხარ. ეს არ არის 120 მუხლი. ეს არ არის მსუბუქი დანაშაული, ეს ძალიან მძიმე დანაშაულია. Და დღეს მე ჩემი ენერგიის უკანასკნელ ნაწილს ვხარჯავ. Მე არა ვარ ის კაცი, რომ ამ დროს ლოგინში წამოწვე, სადღაც ჩავანთყოფოში და ეს ყველაფერი ავიტანო. Sahelbebi, mascarebi, da gata, to sta tot sus ministrom Ganshadeba, Radonis Sheyarahaba aris gasuli, Rami shows, Ami shows, Imi shows, Warsklavebze, Raiarahabi ari gadacemuli, Sheyarahabuli zalebitan, a maschara pe personebze, canon darwebi. Chemi burzola, chemi burzola, da chemi omi aris minda, da me amisim gera, me vibzui sahemci po sahelit, me arwebzui sahemci po. Da ti devertel, terma! Elitam, dar amartu elitam, telma საზოგადოებამ იცოდა რომ გუშინ მე მისული ვიყავი საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ ვიყავით აი ამ ჯგუფთან ერთად. ჩვენ ჩვენი მოქალაქეების ბედი გვაწუხებდა, ხო? ყველა შეეძლო იქ მოსვლა და ჩემი ნახვა, მაგრამ მათ ეგარაცხობდა, მაგ გაწყობდა ეს ოპერატიული პროოცირება, რადგან საზოგადოების და ჯგუფის წინაშე ესეთი დონის პროვოკაციის მოწყობა არის რთული. და კიდე ბოლოს მოგიწოდეთ მოგიწოდეთ და გეუბნები, ჩვენ არავისი არ გვეშინია, დედას გიტირებ საბოლოოდ, იზორია, ფეხებით დაგკიდებ, შენ მე, შე არა კაცო, დედას გიტირებ. მე მინდა მივმართო აქედან აი ამ ტაკი მასხარებს, აი ამ ლაჩრებს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კურთხლებს და ქათმებს, შვიდი კაცი ჩუმად რო უსაფრთხდება ვიღაცას. მე ამ ბიჭების სულის წინაშე ვიწდებ. Sanam se nadzirala, Izoria. Sanam se nadzirala, Chachibaya. Sanam se nadzirala, Natso, Kotso, Gaharia. Da, sva nadzirlebo. Tkven ar ramokiravdebit, kartuli sazogadoebis cinashe. Da tkven ar dasamardebit, 92 წლიდან მოთხრეულა შევარნაძის ხუნტა. Nadzirlebo. Manamde tkven ar movisvenebt. Vis ra gagikvirdat is rom me vigatsa shevagin, shevagine imsakhurebden, imito ro zma iqo chemi romelsats aseti sheuratsqoba, aseti provokatsia mouts'qes, aseti arrakatsoba gauketes da chausapten. Tumtsa chezba chemgan gasqobit tsivigoneba iqo da gai gaaketa is rats kanonis tsinashe mosaktsevi iqo. Gindat tken, sisxli gindat, omi gindat. Miigert mak qolapers, magram jer jer geubnebi. Irdabir geubnebi. Samartal davtsam sistemebs. Daakavet, damnashaver romel romleba tskupuri tavdasqba ganakhortsieles. Ar daakavet da garet gamoushvet. Agets pasuxs mashin ai ise rogorts unda agos. Da chven nu tsagviqvant amaze. Kvemartla latchrebo da kurtkhlebo, romeli vis ukanalshi iqavi chemtsrali omis dros mertba itsis. Da kuchashi dghegi zvel bichurat vitom, ra zvel bichuris 7 katsi qvelaze meti latchruli, zurkshi dana chartkhmuli. Ქვენ შევარდაძის ნაბიჭურებოს უყველა თქვენ და გეუბნებით აგერ კიდე ერთხელ უკანასკნელი წვეთი აგერ ჩვენ რომელიმე წევს თმის ხერი ჩამოუვარდება პირობას ვდებთ და პოლიცია და კანონი არ იმოქმედებს მაშინ ჩვენ ვიმოქმედებთ ისე როგორც უნდა ვიმოქმედოთ გინდათ მიიღოთ მაშინ იცოდეთ თქვენი თავი და ჩვენ ვართ ადამიანები რომლებაც სამშობლოსთვის გავიღეთ ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე და ამის იქეთ ათჯერ ვარ მკვდარი ვეღარ მოკლავ და ვერ შეგვაშინებ ვერც გვიყიდ
მე კიდე ახლა ვიტყვი. აი აქ არიან ჩემი ნათესავები, აქ წერიან ჩემი ნათესავები. აქ ჩემი წინაპრების ძვლებია, რომლებსაც არასდროს ხელის გაღება და ძალის გამოყენება არ შეშლია. მე აი პატარა ლაწირაკს, რომელიც ჩემი ხელის მოქნევაზე შეიძლება წელში გადამწყდარიყო, ხო? მე თავს ვერ ვაკადრებდი იმის უფლებას, რომ ხელი დამებრუნებია და წავყოლილიყავი ესეთ არა სამართლებრივ პროცესში. მე ჩემს უკან დღეს საზოგადოება, ჩემს უკან დგას თადარიგის ოფიცრები, ყოფილი პროკურატურის თანამშრომლები, ყოფილი უშიშროების თანამშრომლები, მთელი ძალოვანი სისტემა დგას, რომელიც მე ერთნაბიჯს არ მაპატიებდა, იმიტომ რომ მე მათ ინტერესებს, მათ უფლებებს ვიცავდა, ჩემი ემოციები, თუნდაც აგერ გეტყვით პირდაპირ რა, მე სრულიად ვიზიარებ იულიუს კეისრის მორალს, როდესაც მან თქვა, რომ კეისარი უნდა იყოს ეჭვებზე მაღლა. დიახ, მე ვდგავარ ეჭვებზე და ემოციებზე მაღლა. ეს ჩემი იარაღია, ეს დღეს ჩემი საზოგადოებრივი იარაღია. თუ ჩვენ ვერ შევდგებით საზოგადოებად, მე ნამდვილად მექნება იმის სურვილი, რომ დაგტოვოთ აქ, დაგტოვოთ და დადგეთ ამ ბარიერის პირისპირ. მე დღეს უამრავ ადამიანს ვიცავ სისტემებში, სხვადასხვა უწყებებში, უამრავი ინფორმაცია შემომდის და მათი ბედი მე ხშირად გადამიწყვეტია, არის ის, რაც ტელეეკრანების წინ არ იქნის. და ნამდვილად მე ვერ მივცემ ჩემ თავს იმის უფლებას, რომ ჩემი განეიტრალებით მათი ბედი გავწირო და დავღუპო. ლევან იზორია გადააყენეთ, გადააყენეთ ეგ მკვლელი, ეგ უსინდისო, ეგ მაიმუნი, მის მორალშია ეს ყველაფერი, მის საზოგადოებრივ ცნობიერებაშია. ამ ადამიანობის დროს ესეთი ძალადობა არის მიღებული, ეს არის ფაქტი. და ვსიო, მეტი არაფერი არა, დააკვირდით თქვენ ადამიანს, იმ ხელა შეგნება არ აქვს, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა იგრძნოს თუნდაც გვარდიის სარდლობამ, რომ აი აქ ღამე გაუთიონ ამ მიცვალებულებს. მას არ აქვს ამის შეგრძნება და რომელ სამხელმწიფოებრივ აზროვნებაზე უნდა ვილაპარაკო, რომ არ დაინტერესდეს, რომ თითქოს მე არ მომექცეს. ასე გეტყვით აგერ პირდაპირ, მე მომეწოდა ინფორმაცია, ზუსტად მე მომეწოდა ინფორმაცია, რომ ლევან იზორია მის ეგრეთ წოდებულ გენერლებთან ილაპარაკა, რომ მე ნემსაძეს ჩემი ცოლის შეურაცხყოფას არ შევარჩე. ბატონო ლევან, ვის რა შეაინტერესებს თქვენი ცოლი? თქვენი ცოლი, რომლის მამაც ტიპიური კორუმპირებულია და გამონძალველია, თქვენი ცოლი, რომელიც თქვენ სახელმწიფო ბიუჯეტზე გიზით, სახელმწიფო უსაფრთხოებას კურირებს ნავთობ კომპანიაში, თქვენ როგორ გგონიათ ეს ყველაფერი თქვენ ცოლზე მაღლა არ დგას? რომელ ცოლზე მელაპარაკები და რომელ ნათესავებაზე მელაპარაკები? მთელი თავდაცვის სამინისტრო და გენერალური ინსპექცია და სხვადასხვა უწყებები გაანეიტრალეს სახელმწიფოს კლავ. მე არ მინდა ბევრი საუბარი პირდაპირ ვიტყვი, აგერ მე მოუწოდებ ყველა იმ პოლიტიკოს, რომელმაც ბევრმა ზურგი ააქცია დღეს ჩემს მონახულებას, უამრავ ადამიანს, რომელიც მობას და მეგობრობას მეფიცებოდა და სინამდვილეში დაიმალა, მაგრამ მადლობა მინდა უთხრა იმ 10,000-ობით ადამიანს, რომელიც მზად იყვნენ ჩემ დაძახილზე მოსულიყვნენ. ბატონი, სანდრო გვედგა გვერდში ყველაზე ბოლომდე. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას, როგორც ადა ირაკლის აზიაშვილმა მინდა მომისმინოს ეს ამ თავხედმა ადამიანმა. მე დღეს ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას. თქვენ ვერ როგორც ოფიცერი ვერ გამანეიტრალეთ, მაგრამ როგორც სახელმწიფო მოხელე თქვენ მე წამართვით იმის საშუალება, მე ჯარისკაცებისთვის ამეხსნა ეროვნული ცნობიერება, რას ნიშნავს, მაგრამ თქვენ ვერ წამართვით დღეს ჩემი სამოქალაქო აქტივის როლი. თქვენ მე ეს როლი ვერ წამართვით და თქვენი მასკარებით ანტისახელმწიფოებრივ როლებს ძალიან ბევრს ირგებთ. რა აზრი ქონდა ამას, ახალაიას აგენტები იყვნენ თუ დღეს თქვენი აგენტები არიან? რა ეს ადამიანები ანგრევენ სახელმწიფოს. მე კიდევ ერთხელ გეკითხები, შეუსინდისო, შეუნამუსო, შემართლა ოჯახის კუჭზე გამავალო ჭყალებში სახელმწიფო ვირთხა შენ და კობაკობალაძეს ვეუბნები აქედან. ნუ თუ როგორ არ ხცვენია კობა, რომ მაგნაბი ჭვარ შენ ესე იტან მაგ. აი გეკითხები, შენ პასუხისმგებლობას ვერ გრძნობ ამ ყველაფერზე? შენ როგორ პასუხისმგებლობას ამაზე ვერ გრძნობ დღეს, რაც აქ ხდება? ნუ თუ შენ ეს როგორ გაძინებს, ეს კოჰაბიტაცია და ამათი შედეგი? არანაირი კოჰაბიტაცია, ესაა ტიპიური მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გააჩუმო ადამიანი, როგორ უნდა დაატერორო. და მე პირდაპირ გეუბნებით, უამრავი ადამიანი დღეს ძალ არის იმისთვის გააქტიურდეს და გვერდზე გამოვიდეს და დაგვიდგეს, მაგრამ დღეს ეუბნებიან ამათ, რომ აი თქვენ გაიზიარებთ ამის ბედს, იმიტომ რომ კანონი არ იმუშავებს. მე მოუწოდებ სახელმწიფო უშიშროების თანამშრომლებს, ეს არის, ჩვენ გავაკეთეთ ზუსტად 4 დღის წინ, 4 დღის წინ ბატონ სანდრო ბრეგაძესთან ერთად ჩვენ ვიყავით ის კატეგორია, ჩვენ გვითვალთვალებდნენ და ეს ოპერატიული ინფორმაცია დავდევით შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ თქვით, რომ ზუსტად ვალერი გელაშვილივით აპირებდნენ ანგარიშ წორებას ჩემზე.
და რა? Ra, aranairi reagireba, nu tu es gaharias arexeba. Es adamiani ar mozdro, es adamiani ari tipiuri sistemis tsari romes danashauls mparvelobs. Es shedegits. Prokuraturas rat cheexeba, prokuratura aris gamprovebeli amati tsodvebis. Modi davasrulod es qolaperi dges da khvalindeli dge tken kiserze ikneba rogorc matra. Aravis arapeli ar shekchebat, ra. Aravis chven ar gveshinia, ra. Geubnebit tken kharchets, tken saqvarlebs, tken tsolebs mouaret ojakhshi. Ოჯახში მოუარეთ და ჩვენ დაგვანებეთ თავი და გეუბნებით კიდე ერთხელ მიწიდან ამოგიღებთ ვერაფრი ჩვენ ვერ შეგვაშინებთ თმის ღერი ჩამოუვარდება რომელიმე მოგიწოდე პოლიციას დააკავეთ ეს ნაბიჭურები სანაპირო ჯურისდიქციაზე გადავალთ ჩვენ თვითონ მიხედეთ კანონით ბოლოს ვიტყვიერთ რაღაცას ჩემი ბოლო სამსახური იყო შეერაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზა მე ამას ხას იმითო უსმევ რო აბსოლუტურად ყველა იარაღს საბჭოთა წარმოების იქნება იქნება ეს ამერიკული წარმოების იქნება ეს იქნება იქნება ეს შეიარაღება სხვა ქვეყნის მე ამ შეიარაღებებს ყველაფერს არასრული და სრული დაშლა აწყობის და რემონტის დონეზე ვიცნობ უამრავ შემთხვევაში მე არასდროს არ მომსვლია თავში მეტარებია კანონსაწინააღმდეგოდ იარაღი ან ჩაუსაბრდი ამ სამ ნაძირალას სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გაუსწორდე მათ თუმცა შემიძლია ბევრზე კარგად ვისვრი და ბევრზე კარგად გამომდის ეგ საქმე. მე დღეს თავში ესეთი რაღაც არ მომდის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ სახელმწიფოებრივად, მე სხვანაირად აზროვნების უფლება არ მაქვს. თუმცა ამათ მე დაახლოებით 3 წუთში გავანეიტრალებდი. დამიჯერეთ, თუ სახელმწიფო არ იმუშავა, ეგ მუჭი ჩემზე მორწმული კერა, ეს იქნება თქვენზე მორწმული მუჭი და ეს იქნება თქვენზე ნასროლი ტყვია. ჩემი სისხლი თუ ოდესმე იქნება, ეს იქნება იზორიას, სესიაშვილის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის და ჩაჩიბაიას კისერზე. მაგათ არ შეჭერდა. მოგესალმებით, მე აი ახლა ცოტათი გვიან შემოვერთე ჩვენ მეგობრებს. მე მინდა ერთი რამ განვაცხადო. დათომ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, რომ 4 დღის წინათ ჩვენ მოგვივიდა დადასტურებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ დათონ ემსაძეს უპირებდნენ გასწორებას ისე, როგორც თავის დროზე ვალერი გელაშვილს გაუსწორდა მიხეილ სააკაშვილი თავისი ბანდის მეშვეობით. 4 დღის განმავლობაში დათონ ემსაძეს დაყვებოდა სხვადასხვა ავტომობილები, რომლებიც ჩვენ დავაფიქსირეთ და ამის შესახებ ვაცნობეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ახლა ვიღაცა შემეკითხება, ვინც დაგზევდათო იმას რატო აცნობეთო? აი მე მინდა მაშინ ყველას შეგეკითხოთ, აბა ვის ვაცნობთ? არ არსებობს სხვა უცხება, ხო? ვაცნობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ დაყვება საეჭვო ავტომობილები შეიარაღებული ადამიანებით, რომლებმაც შეიძლება განახორციელონ თავდასხმა რომელიმე ახალგაზრდაზე. მივიტანეთ ნომრები, მანქანის ფოტოები, რა ვიცი, ყველაფერი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ აი ერთი პატარა ნაბიჯიც კი არ გადაადგა იმისათვის, რომ დაედგინათ ეს მანქანები და გვითხრეს, რომ ეს არის რაღაცა ოპერატიული ნომრები, შეიძლება რადგანაც ეს ნომრები მანქანას არ ემთხვევა, არ ემთხვევა და ასე შემდეგ. დღეს მე მწვენია, ძალიან მწვენია, იმიტომ რომ მე ეხლა ვდგავარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების მემორიალთან და მიწევს საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლი ბიჭებს ქუჩაში ხვდებიან და ცემენ და შეურაცხყოფას აყენებენ. აი ამაზე დიდი სირცხვილი არაფერი არ არის. იმის მაგივრად, რომ ამ ბიჭებს, რომლებიც ცხინვალის შესასვლელთან საქართველოს იცავდნენ, გორში საქართველოს იცავდნენ, აგერ მოდი ერთ სამ შინდისის ბრძოლის მონაწილე, შინდისის ბრძოლის, აი ფილმი რომ უნდა გადაიღონ და ჩვენს მომავალ თაობებს რომ უნდა მოუყვენ გმირობა, აი ცოცხლად გადარჩენილი გმირი რომ აქ არის და გვიწევს საუბარი იმაზე, რომ ამ ბიჭებს თავს ესხმიან და ქუჩაში ხან რას ურტყამენ თავში და სიკვდილი და სიცოცხლის მოსმობით ევლებიან. რაშულად ვის გავხედრებენ? სამსახიობებს გავხედრებენ? ეს არის სამარცხვინო, ძალიან სამარცხვინო არის. ამას დიდი სირცხვილი ამ ბიჭებს თქვენ ხელისგულზე უნდა ატარებდეთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებული შტატებს, როდესაც ბაძავთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებული შტატებში ომის ვეტერანებს როგორ ეპყრობიან. ხელის გულზე ატარებენ. თუნდაც ავაცახსენებელი საბჭოთა კავშირის გაიხსენეთ, თუ როგორ ხელის გულზე ატარებდნენ მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს.
საფრანგეთი შეხედეთ, თუ როგორ ეპრობიან საფრანგეთში ომის ვეტერანებს და შეხედეთ საქართველოს, სადაც ომის ვეტერანებს ხვდებიან და ლაჩხულად თავში რაღაცას უტყამენ და ეს ყველაფერი ხდება სპეცსამსახურების და ეგრეთ წოდებული სამართალდამცავების დავალებით, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ბიჭებს გააჩნიათ განსხვავებული აზრი და ეხა, როდესაც მინისტრი დგას და სახალხო გენერლებთან ამბობს, რომ მე დათონ ნემსაძეს ამას არ ვაპატიებ და რაც ვალერი გელაშვილს დაემართა, იმაზე უარესი დაემართებაო და ამის ჩვენებას აძლევს დავით ნემსაძე პოლიციას და პოლიციისგან არაფერი რეაგირება არ არის, მე ვხედავ ერთ რამეს, რომ მაშინ ჩვენ უკვე გვიწევს ჩვენი თავის ჩვენი ხელით დაცვა. აი დღესაც დამირეკეს და მითხეს, რომ თავდასხმა მოსალონელი კვლავ დათოზე, ერმილეზე, უჩაზე, ჩემზეც თავდასხმა მოსალონელი. აი მე პირდაპირ ეთერში გეუბნებით, სროლას ესენი ვეღარ დაგვასწრებენ და წინას არ იცოდეს პოლიცია, გვაქვს იარაღის ტარების უფლება კანონიერი და პირველივე ესე შემთხვევაზე ჩვენ აუცილებლად გაუხრულდავთ შუბს ნებისმიერ თავდამსხმელს და შემდგომში არ იყოს რამეზე საუბარი, ეს იქნება თავდაცვა, იმიტომ რომ ხედრიონის დრო დაბრუნდა და ყველაზე საშინელი აქ ვიღაც ვიღაცემა დაწერეს, რომ ერმილეო მიუვარდა ვიღაცას ვაგინ ჯერ ერთი ესე არ ყოფილა და კიდაც ესე ყოფილიყო, ეს მე მგონია სოციალურ ქსელში არ არის განსაკუთრებით, ერმილე არავის არ მიუვარდნენ ამ ადამიანს, გაულახეს და თავს დაესხნენ თავის ერთადერთ ძმას და იმის მაგივრად, რომ რაღაცა სხვა გონიზები გაიტარეთ, ერმილე დაიჭირეს, წარმოიდგინეთ. აი ეხლა ერთი დაახლოებით 10 წუთია, რაც ფლეხანოვის ეხლანდელი აღმაშენებლის გამზირის პოლიციის შენობიდან გამოვიდა ერმილე, მას ჩამოართვა ჩვენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გაძლევთ გარანტიას და წინას არ გეუბნები. თუ არა და ჩემი სიტყვები იწერება და დაიმახსოვრე. არც ერთი თავდამსხმელი დაკავებული არ იქნება. არც ერთ თავდამსხმელს პასუხს არ აგებიებენ. საერთოდ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ესენი არიან პორტირებული ნაცები, ესენი არიან სააკაშო და ეხლა კიდე არ დაიწყო ჩემთან ნაცნობების და მეგობრების გამოგზავნა, რომ ის დათო გაჩერდეს, ერმილე გაჩერდეს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და შალვა რამიშვილო, შენ მოგმართავ, შენი პოზიტივი ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომ იცოდე. შენი პოზიტივი ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომელმაც ეგრეთ წოდებული ნავოდკა მიცა, თუ სად იმყოფებოდა დათო ნემსაძე მარტო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან ამ ჟურნალისტს შენ ჩემო კარგო შალვა პასუხს აგებინე, ან არა და ეს ყველაფერი უფრო ღრმად წავა და უფრო ღრმად დასრულდა და ბიზინა ივანიშვილო, თქვენ როდესაც დღეს ინტერვიუს აძლევდით და მთელ საქართველოს ესაუბრებოდით, ბატონო ბიზინა ივანიშვილო ზუსტად იმ დროს შეიარაღებული ძალების ვეტერანებს, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ გმირებს თავს ესხმოდნენ თბილისის შუაგულში და სასტიკად უსწორდებოდნენ ფიზიკურად. მეტი სათქმელი აღარ ამაგ, ეს ქვეყანა აღარ არის, ხედრიონი კი არა, ხედრიონზე უარესი დაბრუნდა. ხედრიონთან რაღაცას მაინც მივხვდები, რომ ხედრიონთან არაერთხელ დაჭერილი ვარ. ხედრიონთან კიდე ვიღაცა რაღაცას ან ნაცნობს იპოვით ან რაღაცას ასე შემდეგ ასე. თქვენ ვინახართ საერთოდ? თქვენ მანქურთებო და თქვი არაკაცებო. თქვენ ხელას ხო? თქვენ ხელას ხო ხაშლამის ნაჭრებს ჭამთ? გამოგაჭართ მაგ თავებს და იმ ტაკი მასხარებს კიდე, ხო? ტაკი მასხარებს. ახლა მეთქი მე გეტყვით. სააკაშვილის ხელისუფლების დროს აი ეს ღამის შოუ, აი რუსთავი ორძე რომ არის, ის ეს, აი ეს ტაკი მასხარები ყავდათ სუფარებზე, აი ესე რომ გაუკეთებდნენ, ცეკვავდნენ, ახტიკოტე, დახტიკოტე, იყვნენ ერთ ამბავში და ამის სანაცვლოდ არსებობს ამის დოკუმენტები, სტეჩკინი, გლოკი, ზიგზაუერი და ამ იარაღებს შუქნიდნენ. ზოგიერთი მათგანი თავდაცვის სამინისტროში ყავდათ გაფორმებული, წარმოიდგინეთ. მაშინ როდესაც აი ბატონ ჩაჩიბაიას შინდისის გმირს ბავშვისთვის ფული დაჭირდა და 5 ლარი მიცა გენერალური შტაბის უფროსმა, წადი ბავშვ წამალი უყიდეო, ამათ 5000, 6000, 7000 ლარი ჰქონდათ ხელფასი, იცით რის გამო, რის გულისთვის? აი ესე რომ გაუკეთებ და ახალაია, ესენი ცეკვავდნენ დავლუს. შემდგომში ყველას კარგად გვახსოვს როგორ დაეპატრონენ, როგორც სარანჩები და მარადიორები, მკვტარი მოკლული ბადრი პატარკაცუშვილის იმედს და იმ იმედზე ოკუპაცია მოახდინეს ამ ნაძირლებმა. დღეს მე ვარ აი ამ ვიყავი სამწუხაროდ, ჩემი სირცხვილი არის ამ თავრობის წევრი და მე მაქვს აი ეს ვირთხები
suprebze, nanahi, este aki mascarebi, ministrebis da, deputatebis, a este helis gaknevaze, trei supe, cartul iotru nebis helis ulevaze, logur aki mascarebi. Da, rehe, sake tebe, da, trei sa mati parul lobis cu eșarie. Da, ehla, ești rame gama gebiet, halhun, ce era ukna, ehla. Zonde rebi tauze da goeshen, sa bi videt poliția și tauze o dranska de poliția mascarebi da gubito. Vigat, mascarebi tauze da goeshen. Chmara mă uigot, auzit poliția și gândesc că dacă toate poliția am dat cu cine asta guita asta misa. Vigat să cual care tauze da gos cum e, cine ucide tauze da gos cum e ba, îi gwe gawa că tot. Ho? Irvelive, nabijze, ce engani îi cneva adecvaturi pasu. Da, eșa pasu îi cneva, zalian tare, da zalian sâșinel. Mașii rode să te, meveri mitzau, ce misa când tu canon morțiul mo calacă ei bior. Da, toate misa te, mi uida. Mica, ce ne barom, azi dați de vede. Pe chepze da i kide, dat-o ne-mi sadi, ce ne bar. Poliția le-i goi mascara e bode, nic da, agațe e zgur, goi tingice, taki mascara e nic da. Mancana e vernahe, nu? Mancana e taki mascara e. Dar dacă ne se cade, dat-o ne-mi sadi, vreau, ese, ram de nic, uigața. Odiși, am situație, izoriați. Armino de ca veruit cu im situație, izoriați, ragața. Boua, da, it cu ce, midi dat-o ne-mi sadi, eti ceme, timidorom. Ce mă ugles armoțon, dat-o nemsadze, da, midi ce mă mere, ce mbiza și armoțon, ce mami da și armoțon, midi dat-o nemsadze. Imis box, mokrivis, mshaliu, tanu, grușa s-o romeza hier, ați minus amat taui. Omigindat! Omigindat! Cu așa elevă, ce-o îndau ucilor, nimet mai greu pe aram, e gheța rare, problem. Omigindat! Om să mi-i gândesc, alianții de bodi și rom, am de nici egal. Nu mi-i da, mă gumartos, de la mine, martos, mi-i da, samartal, dam sa organul, esak, mi-i bata na ce nu, cam o izziet, da sa ce lipi, da sa ce, da un silul blat, un cas resat, un cas resat, da sa ce, da mi-i da, mi-i martos, ce aci bai ias, mi-i da, mi-i martos, izorias, e grom ghizit, zalat, gmire, bida, roa blat avem, romeli spiroli garbot nem, zoli zoli da. Is imat da uhvetret, bicho, halki da imat mod hovet da isini gaciet, čarebidan, isini gagaret, ragindat, veternetan. Anda ram sahiobebs gvihvetret, ra sahiobebs, arskhodni, ja halki mains da gvihvetret, normaluri mocinamdege mains shegvahvetret. Sahiobebit, ragi maskharebit aketet sakmes. Tven amisvis qolani daijebi da rat sheekheba shindis, rat sheekheba nikos, igidan ro garbodni, chinosnebi. Is ar shekseba da artses. Qolas gartsqevinet chemi bichebis sizqs. Omelit, miguato vedai garbotita, romkit harit, dagireket, mișuelet metki, hașurși varto, asemit harit, adres, pendagonci gananțe se disgazi, pendagonci atașe, zezuali parteliani, romezazuela parage, alhași varto, ne-am bitat mehubat, mișuelet metki, da, tausu șuele, hașurși varto, gotveran ma, te debigeti rebatra. Artilerii ciurvi, da, amadlescați, sasic dilut, artilerii ciurvi.